პატრიარქი იყო სიყვარულის მამა. მაშინ განუზომელი სიყვარული იყო, როგორც სამშობლოს მიმართ, ისე თავისი სამწყსოს მიმართ, თავისი ეკლესიის მიმართ. და ეს სიყვარული რჩება. ეს სიყვარული იყო სწორედ ის გამოვლინება, რაც მან დათესა ერში. და ჩვენ ნახეთ ეს ნაყოფი, როდესაც ერი მივიდა მასთან გამოსათხოვებლად. ამიტომ თუ ჩვენ გვინდა რომ პატივირცეთ ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს, სწორედ უნდა ვეცადოთ რომ სიყვარული არ მოხვდეს ჩვენში. ქართველებში შევძლოთ ამ სიყვარულის შენახვა, შევძლოთ ამ სიყვარულის გამვრცობა, ერთმანეთისათვის გაზიარება. თუ კი ამას შევძლებთ, მაშინ პატრიარქის 8 წლი იქნება დაფასებული, რა თქმა უნდა, ჩვენს გულებს გაგვიხარებს სწორედ ის, რომ აი შედეგი უფალმა მისა თავის ერს და თუ ასე ვიცხოვრებთ და ასე წავა ჩვენი ცხოვრება, დარწმუნებული ვარ რომ უკეთესობისაკენ წავა. დარწმუნებული ვარ იმაში, რომ აუცილებლად ზობის დღესასწაულზე არა მარტო ბზის კურთხევისთვის მივალთ ეკლესიაში, არამედ მივალთ სიყვარულით უფლისადმი და მივიტანთ სახში ამ ბზას იმისათვის კი არა რომ იქ რაღაცა ფეტიშად დავდოთ, არამედ მივიტანთ იმ სიხარულისა და სიყვარულის გამოსავლენებლად, რასაც უფალი ჩვენი იესო ქრისტე ჩვენს მიმართ განიცდიდა და რასაც ვასწავლიდა ჩვენი პატრიარქი.